კონკურენციის სააგენტო Yandex DAX-თან დაკავშირებულ საჩივრებს გამოეხმაურა. ნოდარ ხადური ამბობს, რომ მოკვლევა დაწყებულია. მისი თქმით, კონკურენციის სააგენტო მეზობელი ქვეყნების შესაბამის სამსახურებს უკვე დაუკავშირდა. ნოდარ ხადურის განმარტებით მნიშვნელოვანია, რომ დაცული იყოს როგორც წარმოებული საერთო მომხმარებლების უფლებები. კომპანია 200-200-მა და ტაქსების პროფკავშირებმა Yandex DAX კონკურენციის სააგენტოში უშივლეს. მათი განმარტებით Yandex-ი მგზავრებს საბაზრო ღირებულებაზე სამჯერ ნაკლებად ემსახურება, რაც სხვა კომპანიებს არაკონკურენტულ გარემოში აყენებს. ტაქსი კომპანიები Yandex კონკურენციის შესახებ კანონის დარღვევას ედავებიან და მის დაჯარიმებას ითხოვენ. ჩვენ უკვე დავიწყეთ, ასე თქვა, წინასწარი სამუშაოები. ჩვენ დავუკავშირდით ჩვენი მეზობელი ქვეყნების, მათ შორის სომხეთის შესაბამის სამსახურებს და ჩვენ შევისწავლით ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად, ანუ იმ ასე თქვა, ინსტრუმენტების გამოყენებით, რომელიც დღეს გააჩნია საქართველოს კონკურენციის სააგენტოს.